დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორს, ბატონ ვანო ჯაფარიძეს. ბოდიში ხდი უცხო. არა, შენს ხომ ეხმარები ხოლმე ასეთ. ბატონო ვანო, თქვენი გვარი რომ დამავიწყდა, ახლა მე თვითონაც მიყვის. როგორ ბრძანდებით? დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მადლობა თქვენ, რომ დღეს მოგვიწვიეთ საინტერესო ნამდვილად. მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ დღეს საღამოს 7 საათზე წერალთა სახლში შედგება წარდგინება ესმაონიანის ორი წიგნისა. სწორედ ამ წიგნებზე უნდა ვისაუბროთ დღეს ჩვენ. თუ შეიძლება რომ წარმოგვიდგინოთ ბატონო ვანო ეს წიგნები და გააცნოთ ჩვენს მაყურებელს. მე ვესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ბატონო ვანო, თქვენ ისაუბრეთ ამ მაგ შესახებ და სიყვარულით. აი ასე. დღეს წერალთა სახლში საღამოს 19 საათზე შედგება ესმაონიანის ორი წიგნის წარდგენა. ერთი გახლავთ ქართულ ენაზე გამოცემული, რომელიც გამოსცა გამოცემულობა არტანუჯმა. დიდი მადლობა მათ ამისათვის, კულტურის სამინისტროს დახმარებით მოხდა ესა. და მეორე წიგნი არის გერმანულ ენაზე გამოცემული, გერმანიაში გამოიცა ესმაონიანის თაყვანისმცემლის ქალბატონ შტეფი იუნგერის მიერ. აი შეხება პირველ წიგნს, ისევ მე ვარ, ისევ მოვსულა. აი მე როგორც ესე იგი ეს არის სრულყოფილი, შეიძლება ითქვას. ახლა ძალიან ბევრია ოჯახში, ესმას ოჯახში ძალიან ბევრი ხელნაწერია, რომელიც ჯერ არ გამოგვეყნებულა და ესეც უნდა ითქვას, რომ აი გენიალური ქალბატონი და ესმა ონიანისა ირინე ონიანი ყველაფერს აი ბუხჩა უხრალად შრომობს იმისათვის, რომ მისი დის ეს მემკვიდრეობა არ დარჩეს მხოლოდ ოჯახში და გამოიცეს, იმიტომ რომ ესმა ონიანი არის განსაკუთრებული ფენომენი, შეიძლება ასე ვთქვათ, არა მარტო ქართულ მხატვრობაში, არამედ ქართულ პოეზიაში. ესეც უნდა ითქვას, რაღაც განსაკუთრებული ბედი ჰქონდა ესმას. ის ქართულ წერილობაში, ქართულ პოეზიაში შემოვიდა 1968 წელს და მისი შემოსვლა იყო აი როგორც შემოჭრა ქარიშხალის. ასაკი რა დაახლოებით რა ასაკის იყო ამ დროს, როცა ამ დროს 38-ში დაიბადა, ხო 38 წელს არის დაბადებული. ანუ ახალგაზრდა იყო. უკვე ახლა პოეტობა ხო იცით, იწყებენ ბავშვობიდან რაღაცა, რასაკვირველია ახლა ესმა წერდა, მაგრამ რაღაც გარკვეულ დრომდე არ უფიქრია. ის მხატვრობაც ასევე ძალიან საინტერესოა. მხატვრობა არის არაჩვეულებრივი, რასაკვირველია. ეს თავის თავადია, ეს არის მართლა სამყარო. და ისიც უნდა ითქვას, რომ მაშინდელი საზოგადოება ძალიან აგრესიულად შეხვდა. რატო? ხა? რა იყო მიზეზი? ბუნებრივია ეს. იმიტომ რომ ესმა ონიანმა მოიტანა აი ზესთა სამყარო, ჩამოიტანა შეიძლება მისი სიწმინდე, მისი მშვენიერება, მისი სილამაზე და აზიარა იმ ხალხს, ვინც დახვდა მიწაზე. ახლა თქვენ მოგეხსენებათ იმ კომუნისტურ ეპოქაში, მაინც და მაინც ზევით ყურება თქვათ არ უნდოდათ, ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რამ იყო დაბუდადებული და ეს იყო გარღვევა, შეიძლება ითქვას ამ სიბნელეში, ამ ზნეობრივ რაღაც კონიუნქტურებში. და ძალიან კარგად აღწერდა აი ესმას ამ შემოჭრას პოეზიაში ჩვენი შესანიშნავი ლიტერატორი ბატონი რეზი თვარაძე. მე მაინც მინდა რომ წავიკითხო ეს რეზისეული შეფასება. ესმა ონიანის ლექსები გამოქვეყნდა 1968 წლის იანვარში. ეს გახდა სენსაციაც, შოკიც და ერთგვარი თავზარდაცემაც გარკვეული წრეებისათვის. მოხვა კიდეც მას მძაფრი რეაქცია. თუ საზოგადოების რჩეული ნაწილს ახტაცებისაგან, ამ ლექსების მოხიბლულობისაგან თავბრუ დაეხვა, ნაწილი საზოგადოებისა მტრულად განეწყო. მტრულად განეწყო იმიტომ, რომ ესმას მოსვლამ დაადასტურა ერთი უეჭველი ჭეშმარიტება, რომელზეც ჩვენ არ ვსაუბრობთ ხოლმე, რომელზეც საუბარი ჩვენ გადაგვაშვია კომუნისტურმა კოშმარმა. სახელდობ იმან, რომ შემოქმედი პოეტი, მხატვარი, მუსიკოსი, ეს არის უწინარეს ყოვლისა სულის გაცხადება. მას თავისი შემოქმედებით მოაქვს ზეციური სამყაროს, ზესთა სოფლის გამოცდილება ამ ქვეყნას და გვიზიარებს ღვთაებრივ სიმაღლეს და მშვენიერებას. ეს ძნელი მოსანელებელი იყო იმ შემოქმედათვის, ვისთვისაც მხატვრობაც, მუსიკაც, ლიტერატურაც მხოლოდ სინამდვილის, ემპირიული სინამდვილის, ხილული სინამდვილის ასახვა იყო და მეტი არაფერი. ხოლო ესმა ონიანმა დაგვანახა რაღაც სასწაული ძალით, როგორ ჩამოდის თითქოს ზესთა წყაროებიდან, ზესთა სოფლიდან სული ინდივიდუალური.
ეს არის ღვთისმოცემული საჩუქარი, რომლის ბადალი საუკუნეში მხოლოდ რამდენჯერმე გაიელვებს ხოლმე. ამაზე უკეთესი შეფასება აი ესმას პიროვნებისა მართლაც წარმოუდგენელია. უნდა ითქვას, რომ სწორედ აი იმ პერიოდში, ახლა კიდევ არის ძალიან ბევრი სახელოვნებრივი პიროვნების მოგონება არის ესმასთან დაკავშირებით და სწორედ აი ამ მეორთულ ამასთან დაკავშირებით უნდა ითქვას ის, რომ ესმა ონიანი თავის პიროვნულ თვისებებით ახლა საერთოდ ასია ყველა გენიალურად მოაზროვნე ადამიანი სიყვარულ ცდილობს ჩრდილში, ახლა იმ ყაყანში, იმ ორომტრიალში არ ერევა. ფუსფუსში. ხო, იმ ხმაურში შეიძლება ასე ვთქვა და ესმა ონიანიც გარიდებული იყო აი ამ ზოგად ახლა ჩვენ ისიც ვიცით, დღესაც ესეა და ყოველთვის ესე იყო. სამეფო კარის მხატვრები, სამეფო კარის პოეტები ყოველ დროში, ყოველ ეპოქაში იყო. რასაკვირველებით ეს კომუნისტური სისტემაში ახლა ეს პირდაპირ ის იყო, რომ ესე გინდა კარგი ცხოვრება, მოდი ჩემთან იყო, ჩემიანი იყავი. მაგრამ ჭეშმარიტი შემოქმედი, ვისაც აი ეს ღვთისგან ბოძებული ნიჭი არ იყო. ეს იყო გარიდებული, მაგრამ მან შექმნა თავის საოცარი სამყარო, თავის სახლში. მე კიდევაც თქვი გუშინავს თქვი ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ მან თავის სახლში შექმნა ის საოცარი სამყარო, სადაც ჭეშმარიტად მოაზროვნე ხალხი იკრიბებოდა. ციგნიერეს. ეს იმდროინდელი ინტელიგენციისთვის დამახასიათებელია. ხო, სხვადასხვა სპეციალობის და სხვა ესე იმდენად განათლებული იყო, იმდენად ღრმა იყო, იმდენად ფილოსოფიურად მოაზროვნე იყო ესმა ონიანი, რომ ყველას უხარო და მასთან მისვლა. ახლა მარტო რომ დავასახელოთ რამდენიმე კაცი. თქვა გურამ რჩეულიშვილი. რომელთანაც მეგობრობდა. მეგობრობდა და შეყვარებული იყო გურამი ესმაში. და დავასახელოთ ოთარი ოსელიანი, რომელიც შეყვარდა ოთარის კარგი ინტერვიუა ჩაწერილი და ოთარი ამბობს, რომ ჩემი სულიერი ნავსაყუდელი იყო ონიანების ოჯახი. ესე იგი, მივიდოდა, ნუ მშობლები არაჩვეულებრივი, ყოველნაირად სიკეთით სავსენი, განათლებულები და ესმა კიდე სხვა სამყარო. ესმა მუშაობდა, ხატავდა თან ამათ ესაუბრებოდა და აი ამ ურთიერთობაში, თქვა დათო ჯავახიშვილი, იგივე ივენე ჯავახიშვილი შვილიშვილი, თვითონ გეოლოგი იყო სპეციალობით, მაგრამ იყო შესანიშნავი მწერალი, ერლო მახვლედიანი, ანდრეი ვალკონსკი, რა ვიცი, ვინ არა, შეიძლება ითქვას და სულ ყველა აი მართლა მისტრაფოდა მაგ და ესენი ცხოვრობდნენ და ცხოვრობენ ახლაც. ქალბატონი ირინე იქ ცხოვრობს ესმა სამყაროში, მარჯანიშვილის კუთხეში, მარჯანიშვილის და აღაშენების უჩის კუთხეში. ხო. ხო და ეს სახლი გავლელი, გამოვლელი ყველა შედიოდა ამემიდან, კინოსტუდიიდან გამოდიოდა ოთარი ოსელიანი შევიდოდა და სულ სიტყვამდნენ. და სწორედ აი ამ კამათში, ახლა ესენი მეგობრები იყო და კამათობდნენ, რასაკვირველია. სხვადასხვა შეხედულებები ეჯახებოდა ერთმანეთს რაღაცა და შემდეგ აი ამ წერლებს, ამ კინოხელოვნებს აი ეს მიმდინარეობა, ახალი მიმდინარეობა ჩდებოდა იქ, ახალი რაღაც ტალღა შემოდიოდა. შემდეგ ამას იყენებდნენ თავიანთ შემოქმედებაში. ეს იყო ლაწერი თუ ეს იყო ფილმი. და ისიც უნდა ითქვას, რომ როცა ოთარი ოსელიანის გიორგობისთვის გამოვიდა, ხო, ნუ მე მახსოვს ეს ძალიან კარგად, როგორ შეხვდა მაშინდელზე, როგორ შეიძლება და არა და გაკრიტიკებული იყო ზუსტად ის, რომ საერთოდ არც აპირებდნენ თაროზე შეიძლება და დარჩენილი. თაროზე იყო კარგად შემოდნენ, მაინც გავიდა და სწორედ აი ეს იყო, სწორედ ოთარი ოსელიანს, ესმა ონიანს, აი ესეთ ხალხს აკრიტიკებდნენ მაშინ და ამ კრიტიკის ქარცეში ატარებდნენ, მაგრამ ეს იყო ისეთი სალონი, ახლა სულ მახსენებს ხოლმე მეთქი, გუშინავს თქვი, რომ აი როგორც იყო თქვა მანანა ორბელიანის სალონი მე-19 საუკუნეში და აი მსგავსი სალონები თქვა ისე ღირსეული ხალხის სალონი, აი ესე იყო ესმა ონიანმა შექმნა თავის სამყარო და აი ეს ხალხი რომელმაც უკვე აი რომ თქვა ახლა ეს არის ჭეშმარიტი, ამას ვერ გაექცევა ვერავინ. ჭეშმარიტი ხელოვნება, რაშიც გული და სულია ჩადებული და ღვთისგან ბოძებული ნიჭით არის შექმნილი, ის რასაკვირველია. ესმა ონიანს არ ქონია ისეთი აღიარება თავის სოციალში. რასაკვირველია, მას თავის მეგობრებში და იმ შემოქმედ ხალხში ჰქონდა აღიარება და ყველაზე ძნელი სწორედ ეს არის. როცა შენ შემოქმედი გაღიარებს, როცა შენ რაღაცის, ხო, რაღაცის შემქმნელი გაღიარებს, თუ არა, ესე ახლა მაინც და მაინც სხვისი ის. ბატონო, ანუ ასეთი სრულყოფილი სახით ესმა ონიანს შემოქმედების წარმოჩენა პირველად. ეს არის პირველი. და აქვე უნდა ითქვას, უნდა თქვა, რომ გამოიცა შესანიშნავი ალბომი, სადაც მისი ხატრული ნამუშევრებია შესული. ეს
Badona? Mkhatruli namushevrebia. Es ari misi nakhatebi da es personalurat me Khalbatonma Irinam gadmomnatana ro gadavtsi Khalbaton Helenes. Zalyan didi magloba. Es ari esma Onianis nakhatebis sruli Ugmesi madloba namdva albumi. Sheileba. Udzirpasesi sachukaria didi magloba. Es ari unikaluri es nashi Turkatshi gamoitsa. Da ძალიან კარგია და მე ახლა ყოველთვის ვამბობ რომ აი ჭეშმარიტი ხელოვანის რა არის ეს მას ერთი ვოსმა არა აქ თქვათ ერთი წერტილი არა აქ დასმული მეთქი თავის იმაზე რა ქვია ნახაზე სულ ყველაფერია ღრმად ფილოსოფიური ღრმად გააზრებული და აი ამ თვალსაზრისით ეს მა არის უნიკალური მოვლენა და მე ისიც მიხარია რომ ამ ბოლო დროს ახალგაზრდობა ნელ-ნელა მიიღო და შევიდა ესმა ონიანის შემოქმედებაში და უკვე ახალგაზრდებსაც გაუჩნდათ იმის სურვილი რომ გაეცნონ უფრო მეტად დიდი და ეს ტიგნები გვაძლევს ამის საშუალებას ძალიან დიდი მადლობა შევახსენოთ კიდევ მაყურებელს რომ დღეს აღამოს მწერალთა სახლში შედგება ესმა ონიანის ორი წიგნის წარდგენა სტუდიაში საუბრობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი ვანო ჯაფარიძე